Μόγκε σάλουμε την τζούρπα στο τελεμάγο ρεβλίβου. Ετέρσια τελεγό πανία καρτούλη τύβη, σάουτο ρο κατά τσεμίτ πολιτικού ρητερμόμετρη. Με θλάβαρ ζάου με σκεπία κατά τσεμίτ σάουτο ρητά τσαμπών. Μαζε λεγέντε ζάουμον. Χαν κέμο καρτλή πασά σε ζάχνεν. Χαν κιδε ο χροζοδεμπι στα νιέγγι τραβεμπι με σάκου τρίτα τσχαδεύνε. Σεβαρνά ροντελή έρθει αχαλγαζδά τσινόνικη ήχο. Ω δε σάμι τη ασάξη, παρλαμεντή τσεωρή γάχτα. Ხოლო 25 წლის უკვე ქემოქართლის გუბერნატორი გახლდათ. საზოგადოებას თავი დაამახსოვრა როგორც შვანია სააკაშვილის გუნდთან აქტიურად მებრძოლმა. განსაკუთრებით მიხეილ სააკაშვილს უპირისპირდებოდა და ღია დაშიშვლებდა მის მავნებლურ საქმიანობას ქვეყანაში. დაპირისპირების მთავარ მიზეზებზე ალბათ თვითონ ისაუბრებს, თუმცა გულწრფელად ვიტყვი. ნამდვილი ზოჯოხეთი გამოიარა და რომ არა მისი მოხილობა ფიზიკურადაც განადგურებდა. 19 წელი იძულებით ემიგრაციაში გაატარა. 2006 წელს სააკაშვილის რეჟიმმა მას 17 წელი მიუსაჯა. შეიძლება თავმად ითქვას, რომ იგი პირადად სააკაშვილის პოლიტიკური დევნილი იყო. რამდენიმე თვეა საქართველოში ჩამოვიდა და ნელა იხორცებს ფაშისტური რეჟიმის მიერ მიყენებულ სულიერ და ფიზიკურ ჭრილობებს. მაშასე დღევანდელი გადაცემის სტუმარია ქვემო ქართლის ყოფილი გუბერნატორი შევარდნაძის ზეობის პერიოდში პოლიტიკური დევნილი ბატონი ლევან მამალაძე. მოგესალმებით ბატონ ლევან. მოგესალმებით, დიდი მადლობა. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ვიდრე თქვენს 19 წლიანი იძულებით ემიგრაციაზე ვისაუბრებდით, საინტერესოა თქვენი აზრი, როგორი საქართველო დატოვეთ და როგორია იგი დღეს? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, რაც შეეხება საქართველოს, ძალიან შესრული დათვა 19 წლის განმავლობაში. ბევრი რამ არის შესრული. მინდა ვთქვა, რომ უკეთესობისკენ არის ბევრი რამ გაკეთებულია. ცოტა იგრძნობა ქაოტურობა და ალბათ ჩვენი ტიპის ქვეყანისთვის ეს გზაც გასავლელია, როცა რაღაც ისეთი ტალღისებურად ხდება ქვეყნის განვითარება და ეს ქაოტურობაც ალბათ დასრულდება. თუ არის რეგულაციები, არის წესები, მიუხედავ ამის ცდელობა მიმდინარე, იგი ქალაქმშენებლობის ამბებში რაც იგრძნობა ქაოტურობა არის, რაღაც სერვისების მომენტებშიც დასახვეწი და მე თვითონ ვაწყდები ამას, მონიტორინგს უკეთებ, სწავლობ რა არის თქვათ მინუსები, ხარვეზები და ჩემი ცდელობა იქნება ასევე ამ მიმართულებით არა მარტო პოლიტიკურ ნაწილში, საყოფაცხოვრებო და სოციალურ ნაწილშიც ჩვენი მოსაზრებები მივაწოდოთ, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ხელმძღვანელობ სტრატეგიული დაგეგმარების ცენტრს და სწორედ ჩვენი მთავარი ამოცანა იყო და არის სხვა ქვეყნებში, უკრაინაში დავაფუძნეთ ეს თავის დროზე, რომ სახელმწიფოს დავეხმაროთ აი პრობლემის მოგვარებაში, რომელსაც თვითონ გამომდინარე დატვირთული მუშაობის ჩარჩოებიდან ვერ ახერხებს, ანუ სცენარების გათვლას, გამოსახვის ძებნას, სიღრმისეულ ანალიზს, სისტემურ ანალიზს, რასაც ჰქვია, და კონკრეტული გეგმები, რომლითაც შეიძლება ესა თუ ის პრობლემა მოგვარდეს. ამიტომ აი ხერო თქვენ მეკითხებით საქართველოს როგორ დამფთა, საქართველოს დამფთა რა თქმა უნდა უფრო უკეთესი ვიდრე იყო, მაგრამ არის ის მომენტები, რასაც მე აი რო უყურებ ახლა ხელისუფლება, ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, ვერ ამჩნევენ და ჩვენი ამოცანა ის შესაძლებელი წინადადებები კონკრეტული გადაწყვეტის გზები შევთავაზოთ. აი როცა მე ვამბობ როგორი საქართველოს დამფთა, მე გულისხმობ პოლიტიკურ სისტემასაც. ხელისუფლებას თვითონ ხელისუფლების მართავს სახელმწიფოს. აი თქვენ მოგიწიათ სააკაშვილის რეჟიმის დროს ემიგრაციაში ყოფნა, მე მას დაემატა კიდევ რამდენიმე წელი და 19 წელი არ იყავი საქართველოში. აი დღეს ხშირად ამბობენ, რომ ოცნების ხელისუფლება, ქართული ოცნების ხელისუფლება მემკვიდრეობით მიიღო რეჟიმი, ანუ სისტემა, პოლიტიკური სისტემა სააკაშვილის რეჟიმისგან და ფაქტიურად არაფერი შეუცვლია. მე ამ თვალსაზრისით ვამახვილებ ყურადღებას. ცენტრალურ თქვენი აზრი. რაც შეეხება პოლიტიკური სისტემა, მე მიგეთყვით ხა როგორც ამ დარგის სპეციალისტი, არ მომწონს ეს პოლიტიკური სისტემა, მაგრამ ეს არ არის საქართველოს ბრალი. ჩვენ თანხო იცით როგორ არის, აი ვინ უცხოეთში რამე საკეთებს, გონია რომ ის ყოველთვის კარგია. და გონია რომ ის პირდაპირ გადმოდის, ეს პირდაპირ არ არის მიმული ჩვენს იდენტობასთან, ჩვენს ტრადიციებთან, საერთოდ ჩვენს ხედვასთან, აი როგორ სახელმწიფოში მინდა ვიცხოვროთ და ეს
probleme, bine, dreptate, grăzile, pentru că pătarea pe care ne-a vărtat, ce înseamnă relațiile, sus, e gavena, muahtinus. Acum, când am din are, hei, supleba, romelis, arsevops, da, arsevop, da, tu sai, tu mi-ai zogat, da, tu ești, hei, supleba, ze, mati valde mule baru, ai am, pătarea pe care nas, iseti, mi-a martule, bebi, mises, iseka, a ketos, ro, schuavu, schuavu, ze gavena, scone, pe care ne-a arga, arizianus, ma greu, ce înseamnă, ce înseamnă, interese, vitalizor. Treondele politicului sistem, ai sari supro, ai seti anglosaxuri, variante, pro americuri, da, vorbim. Romelii se hrănesc oligarhia, romelii se hrănesc tuturor, pentru că americul sistem oligarhia este dar nobili, da, tuturor politicii sunt comercializația ziare dar nobili. Ecă, zălea Marti va te cădă, Gismit, rogura, scuze, zogi, am obstru ai dat oare is businessi, chartua, imași politica și de asta și de gimitor, este americul sistem a intualisne businessi smogmas, politicuri, organizații, tuba, grupebi, business tanertatari, în șerțul Americul variant, sunt mai mici, transfuzi, scolide, gargatuici, tot așa, ce zic, de metramete sau cu nita, sa scoși ce am uagalit. Este sistem mare, ce mi-a dat, mă dă nimic, sa interesul. Mașin, monat, lobby, lobby, condata, roit, cu aneseti, veluri capitalism, cu da, și sistem adresat, mohmede, democratul, în momente, kișeita, na state, mă magram, ce mi-a dat, e sistem, ca de moment, în genul, sa sahem, tipu, al condata, ce am uagalit de lui. Da, gama, uite, ai serum, șemdgom, ai es, igiu, sa, ca și lui speriuci, სრული კომერციალიზაცია მოხდა. Ადამიანი, რომელიც შეიძლება იყოს ინტელექტუალი, ძალიან განათლებული, ბევრი რამის გაკეთება, სურ გაკეთების სურვილი კონდეს, თუ მას ფული არ აქვს, ან ვინმე ბიზნეს ჯგუფს არ მიეკედრა, არ მიეხიდა ეს სულ სიტყვას, ვიხმარ, ვერაფერს ვერ გააკეთებს. ამიტომ მოხდა, თუ გახსოვთ იმ პერიოდში სააკაშვილის დროს, ბიზნესების წართმევა, ყველა ჯგუფების ესე კონცენტრირება, მედია საშუალების კონცენტრირება, ანუ ერთ ცენტრში გაერთიანდა ყველაფერი და ეს სისტემა ეხლაც გადმოვიდა რატქმა უნდა ბევრად დემოკრატიზაცია განიცადა ამან, მაგრამ თვითონ ძირშივე ეს არის საქართველოსთვის არასწორი სისტემა, იმიტომ რომ არ იძლევა საშუალებას პატარა ქვეყნის განვითარებისა და პოლიტიკური სისტემის თვითრეგულირებადობის შემოღებას. არ არის ჩვენთვის თვითრეგულირებადი პოლიტიკური სისტემა და იმიტომ არის მყიფე და აი ხშირი ყველები. Რა უხსნის ამას ხელს? პოლიტიკური ნება არ არსებობს ქვეყანაში ამისთვის თუ რა ხდება? Არა, პოლიტიკური ნება არ არის საკმარისი ამისთვის. Შეიძლება პოლიტიკური ნება იყოს, მაგრამ უნდა ქონდეს შენ იმის უნარი და გათვლები და გათვალო ყველა ვარიანტი, რომ შენ შედეგი მიიღო და არ დაზიანდე. Ისე ვიმეორებ, ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ. Ჩვენნაირი ტიპის ქვეყნებში დიდი ზეგავლენები აქვს, ნებავთ ეხლა ხანდახან ზოგს პარტნიორს უძახით, ზოგ წერს უძახით და იცვლება ეს აქტიორები, იმის მიხედვით რა ვითარება ყარდება ჩვენს გარშემო, ხო? Და მათ თავიანთი ინტერესები აქვს. აქედან გამომდინარე, ამ ზეგავლენის მქონე ქვეყნებისთვის იგივე ევროკავშირის შტატები, ვთქვათ, რუსეთი და ასე შემდეგ, მათ ჭირდებათ, რომ ზეგავლენა ქონდეთ. Და ყველა ცდილობს პოლიტიკური სისტემა ისეთი იყოს, რომლითაც ისინი ადვილად შეძლებენ მანიპულირებას ჩვენი ქვეყნის შიგნით. Აი ეს არის უმთავრესი პრობლემა. Და როცა ვამბობთ, რომ ნება უნდა, შეიძლება ნება ქონდეს, მაგრამ ნების ნება ისე უნდა გააკეთო, არ დაზიანდე, ისე უნდა გადაიდგას ნაბიჯები, რომ შენ მიიღო შედეგი და არა თქვა დასჯა. იგივე რევოლუციები, რომელიც საქართველოში განხორციელდა და დაწყებული ზვიად გამსახურდიას მიმართებაში, რაც გააკეთეს, რომ დაამხეს მაშინდელი ხელისუფლება, 2003 წელს როცა პარლამენტში შეცვლდა სააკაშვილი, ეს ყველაფერი გარედან მანიპულირების მექანიზმებით გაკეთდა. ეს არ იყო შიგნით, რა თქმა უნდა, აღვივებდნენ მათ, რაც ჭირდებოდათ. Მე ამას ვიძახი, როგორ ვიცით, როგორც მონაწილე კი არა, აი გვერდი და რო ანალიზი გაუკეთო და იცი შენი ქვეყნის ფუძე საიდან მოდის, უფრო ადვილია ამაზე საუბარი. ამიტომ მათ ჭირდებოდათ ამ მანიპულირების გაკეთება და ეხა როგორ აიცით, ეხა იძახია, რომ ხალხის სახელით, ეხა ხალხის სახელით მანიპულირება ყველას უყვარს და მუსტიფ და ეს პოლიტექნოლოგიის შემადგენელი ნაწილია. Და ამიტომ ეს სისტემა, რომელიც დღეს არის, კარდინალურ ცვლილებას მოითხოვს და რატომ? პირველ რიგში უნდა მოხდეს მისი დეკომერციალიზაცია. Ანუ გადატანილი იქნეს ისეთ რაკურში, რომ ბიზნესის მონაწილეობა პოლიტიკაში არ იყოს. Ხერდა საკითხი, რომ თქვათ იგივე საიდან უნდა იყოს დაფინანსება, არის ესეთი, არის კარგი ვარიანტები, სხვათაშორის გავსი ვარიანტები იგივე სკანდინავიის ქვეყნებში, რომელიც შეიძლება ჩვენ ნახოთ და იქ სხვათაშორის აი ესეთი კაპიტალისტურ სოციალიზმს განვითარებენ. Ეს საინტერესო მოვლენა და
ჩვენთან ამ გვარი მეთოდის გამოყენება უფრო კარგი იქნება. Რა მას ჭირდება საგანმანათლებლო ცვლილებები, ამას ჭირდება ის ნება, რასაც თქვენ ბრძანეთ და დარეგულირება ურთიერთობისა უცხოელებთან, რომ მათ არ მოეწონებათ. Მე ხშირად მითხავს, იგივე კომერციალიზაცია რომ მოვაშოროთ, მაგრამ ვითი უნდა დაფინანსდნენ, ხო? Ეს არის საწევრო, თუ შენ წევრი გინდა იყო პარტიის, უნდა გადაიხადო საწევრო. Ერთი ლარიც რო გადაიხადო, როგორმე შეიძლება 100 გადაიხადო, მაგრამ ეს უნდა იყოს რეგლამენტირებული კანონით, მაგრამ შენ გეცოდინება, რომ შენ ხარ ამა თუ იმ პარტიის მხარდამჭერი და წევრი. Mere unda იყოს baza, ხა ისე მონახაც ვიძახი ჩვენ მამაზე მუშაობ, როგორი შეიძლება სისტემა ჩამოვალოდეს, უნდა იყოს საერთო ციფრული ბაზა, ნებისმიერ წევრს შეუძლია იმ პარტიიდან გამოვიდეს და სხვაში შევიდეს, არ საერთოდ არავისთან არ მივიდეს. Და ის ბაზაში უკვე კარგად ჩანს, რომელი პარტიას რა მხარდაჭერა, უკვე არ დაგჭირდება ეს რეიტინგების გამოთვლა, თვითონ ცხადი იქნება, ვის რამდენი წევრი ხარ და ვის რამდენი მხარდაჭერა. ხარდაჭერი ყავს. Ანუ ბიზნესი არ უნდა მიეკედროს, საწევროების კუთხით უნდა განისაზღვროს. საწევროები, რა თქმა უნდა, შეიძლება საკმარისი არ იყოს ამისთვის, მაგრამ როგორც კი სახელისუფლებო ხდება ესა თუ ის პარტია ადგილობრივ არჩევნებში, საპარლამენტო არჩევნებში ადგილებს მოიპოვებს, ეკვივალენტურად სახელმწიფო დაფინანსებას უნდა მიეცეს. აი რატო ვიძახე, ანუ ჩვენ პოლიტიკური სისტემა კი უნდა შევასუსტოთ, დაახვეწოთ უნდა და თვითრეგულირებადი გავხდეთ. აი ეს რაღაც მოკლე მონახაზი გითხარით, რაც შეეხება პოლიტიკური და პარტიული სისტემის. Mă ce să vă spun și am niște rol. Tu când schrameți el, avem de zile de migrație și ai să interesează, ce am telemagurul de bistus. Ram, rit, am o țoie de zile de migrație, ratom dau pe rispit, tavis roze sa cașuils, da, romara, vardebis revoluția. Ram, rogori sa cartul lui Bechne, mod adres. Care s-a interesat pentru că sunt ce sunt, trebuie să cadă tot magvițeus politicul sistem, dar nici ce nu am văzut da unde. Ca da pe respire, ba politica și me se vitходи, me ar situa da pe respire, ba ar mumzu. Și ba pa e croba da orpa. Polemica da ușoară. Polemica e sau brize. Pa e croba, nici nu afru, ara marto polemica și ce dihar, am să cum am uitat pa e croba, ta și ce ni interese ca. Ho, ano politicul pa e croba, ritualistines politicul concur. Ეს არის ჯანსაღი სისტემა. Თუ კი არა პოლიტიკური კულტურა უნდა გაგაჩნდეს ამისთვის. რა თქმა უნდა, პოლიტიკური კულტურა ძალიან შორსა ვარ ჩვენ და ეს მე რაც პირველი საკითხში ერთ გამომდინარეა სხვა და როცა არის თანხაზე ლაპარაკი, როცა არის კომერციაზე ლაპარაკი პოლიტიკაში, კულტურას ადგილი ნაკლებად ჭირდება. ამიტომ მე ესე პარალელსაც გავავლებდი. და შეეხება თვითონ ამ პაიქრობის თვალსაზრისით, მე ესე მიმაშდა, რომ პოლიტიკური პაიქრობა ეს არის მისაღები ფორმატი, მაგრამ სააკაშვილის უკვე შემოყვანიდან საქართველოში ეს მომენტი შეიცვალა, ეს წავიდა დაპირისპირებაში, ანუ დაუნდობელ დაპირისპირებაში. ვის აქვს დიდი როლი მის აღზევებაში? Მე გეტყვით, რომ ეხა სააკაშვილს მე 92 წლიდან ვიცნობ, ჯერ ეგ იყო ის, რა ქვია, ბიზამისმა მოაწყო კიევის ინსტიტუტში და იქ ყველა კაგების სკოლას გადიოდა და დაქვემდებარებას ევერალვერ მოხდებოდა ისე მაშინ, ესეთი პერიოდი იყო, ანუ ამ კაგების დაქვემდებარებაში იყვნენ ესენი. შემდგომ ის ამერიკაში გააგზავნეს, იქედანვე გააგზავნეს და თვილა მაშინ საბჭოთა პერიოდში ვინ გააგზავნეს და საზღვარგარეთ არ არსებობს ეგეთი რამე, გამორიცხული იყო თქვენ ციტი რა პერიოდი იყო, მით უფრო საზღვარგარეთ სწავლებაზე, თუ იქ ვერბოვკას არ გაივლიდა კაცი კაცშვილი არ გააგზავნიდა. ეს უბრალოდ არის სისტემიდან გამომდინარე, საბჭოთა სისტემიდან გამომდინარე რეალობებს ვამბობ მე ხო. რაც შეეხება შემდგომ, სააკაშვილი ამერიკაშია, მე ჩამოდი საქართველოში და ცდილობს რაღაც გააკეთოს და მაშინ პარლამენტში იყო ესეთი ქარტია 91 ქცედო პატაშვილი ქართველი. Მე მაშინ 92 წლის პარლამენტში მერაგურიდიადვარსები იყვნენ და მაგათ პარტიასთან ტრიალები და მაგათ პარტიასთან ტრიალები და ისწრებოდა პარლამენტის ხდომებს. მე პარლამენტის წევრი ვიყავი 92 წლიდან, თქვენ აღნიშნეთ, მწვანეთა პარტიიდან, ზურაბ ჯვანია მე და კიდე საკმაოდ ცნობილმა პირებმა ერთად ჩამოვაყალიბეთ მწვანეთა მოძრაობა, მე მწვანეთა პარტია და ახალი პოლიტიკა. და თქვენ ზაბოდო რომ ჯვანიას გულის წევრი იყავით? გუნდის წევრზე მე ეს არ ვთქვა, ჩვენ ერთად შევქმნით გუნდი. გუნდი ერთად შევქმნით და ჟვანია იყო ჩვენი ლიდერი. აი ესე გუნდი ჩვენ შევქმნით, არ არსებობდა არანაირი გუნდი. გუნდის წევრი ხდები მაშინ, როცა მიდი არის გუნდი და მიდიხარი. და როცა შენ ხმნი გუნდს, ცოტა სხვა მომენტია რა. ჩვენი ლიდერი იყო მაშინ, რა თქმა უნდა, ზურაბ ჟვანია. და მე რატო ყვები ამას, მაშინ ახლა სააკაშვილს უბრუნდები თქვენ რაღაცა გითხეთ. მაშინ სააკაშვილი
ესე იგი ესწრებოდა პარლამენტს და იქიდან ისო 92 წელი უბრალოდ მოდიოდა სკომებს ესწრებოდა და ბარამიძეს დაუახლოვდა ბარამიძეს ჩვენთან იყო ერთად ვიყავით გია ბარამიძე და მაგათმა დაიწყეს მუშაობა გახსოვთ ბატონი სანდრო კავსაძე იყო ცნობილი პიროვნება საკმაოდ კარგი ადამიანი მაშინ ეს იყო ეროვნული ურთიერთობათა დეპარტამენტის კომიტეტის ხელმძღვანელი ყო ესეთი სახელმწიფო სამ სტრუქტურა იყო ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნული ურთიერთობების საკითხებში და იქ დაიწყეს ბარამიძემ და სააკაშვილმა მუშაობა ერთად აი მაშინ იყო რა ეს მუშაობა დაიწყეს იქა და იქედანაც ჰქონდა ჩვენ კონტაქტები და შემდეგ ხა როგორც განვითარდა მე იქ ბევრი რაღაც ნიუანსები დატრიალდა ჟვანია იყო შეერთებულ შტატებში წასული რომ ჩამოვიდა ეს 95 წელია 95 წლის არჩევნების წინ სააკაშვილის საწერა მოქალაქეთა კავშირის სიაში და რო ჩაწერა სიაში მე ფრაქციის თავმჯდომარე და იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე გახადეს მე ფრაქციის თავმჯდომარე ანუ მისი აი როგორი როგორი აიცით ესე რომ მოკიდებს ვიღაც ხელს და ეს წევს წევ ყოველთვის წინ აი ესე წევდნენ მაგას მე შევარდნაძე იუსტიციის მინისტრად დანიშნა შენ საკრებულოში იყო და მე პარტია შექმნა და ვინც დანიშნა და ვინც უპატრონა იმათ ესე იგი რაც გაუკეთა თქვენ დაინახეთ ნუ ეს მის სტილშია ხა მე ჩემთვის ეგეთი რაღაცა მიუღებელია და ჩვენ რა то ვიყავით თქვენ კითხეთ დაპირისპირებაში იმიტომ რომ მე მაშინ როცა ჯერ პარლამენტში ვიყავი ხელმძღვანელობდი საქართველოს აზერბაიჯანის საპარლამენტო ჯგუფს ურთიერთობების ჯგუფს მაშინ კონტაქტები მქონდა მე რეგიონთან კონტაქტი მქონდა ქვემო ქართლთან და შემდგომ დამნიშნეს იმის გუბერნატორად ძალიან რთულ ადგილად ურთულესი ადგილად ეხლა ბევრს არ ახსოვს ძალიან მოკლედ მინდა გავახსენო ესე იგი ეს არის კომპაქტურად დასახლებული ამ რეგიონში დასახლებული აზერბაიჯანელები, სომხები, ბერძნები, ქართველებთან ერთად კომპაქტურად იმიტომ ვამბობ რომ მათ უკვე თავისი ინტერესები აქვს და როცა რაღაც აი ესეთი გაუაზრებელი ნაციონალიზმის ფონზე იმდენი დარტყმა მიადგათ მათ რომ მათ უკვე დაიწყეს თავისი თავის დაცვა, რომ დიდი მიგრაცია დაიწყო, მკვლელობები იყო, გადაცემები იყო, ძალიან რთული სიტუაცია, თან პარალელურად მიდის სომხეთ-აზერბაიჯანის ომი ყარაბაღში, ცდილობაა რომ ეს კონფლიქტი ჩვენთან გადმოიტანონ და მესროლია დახალგაზრდა მიწევს იქ ჩასვლა და უკვე სეპარატისტული მოძრაობებია დაწყებული. თბილისს ეს არც ახსოვს და იმიტომ რომ ცდილობდით რომ ამ პრობლემა თბილისისთვის არ გადმოსულიყო და აი დავდიოდი ყველა ოჯახში ვინც კი აი ესეთი განწყობის იყო ლიდერები და რომლებიც ცდილობდნენ უკვე შეიარაღებაზე იყო ლაპარაკი და ღმერთმა დაგვიფაროს რომ იქ რაიმე მოხდეს მონაგონი იქნება სხვა რაღაცები და შევძელით რომ ამ ხალხთან კონტაქტში შევსულიყავით მათ დაენახათ რომ საქართველო მათთვის არის სახელმწიფო ისინი ეს მოქალაქეები არიან და სახელმწიფო ზრუნავს მათზე ანუ ჩვენ ვიცავდეთ და ჩემში ხედავდნენ ამ სახელმწიფოს გამოვლინებას იმიტომ შემრჩა ეხლაც ეს ურთიერთობები კარგი ურთიერთობები და კარგი ისა რომ ჩვენ აბსოლუტურად სხვანაირად შევცვალეთ მოქალაქეობის პრინციპზე დავაფუძნეთ ურთიერთობები და რომ სახელმწიფო იზრუნებდა ყველას მიმართ ერთნაირად და ეს პროცესი გავაჩერეთ ჩვენ რომ ომი არ გადმოტანილიყო და ეს სეპარატისტული მოძრაობა არ გაგუებულიყო აი ეს მართლაც ურთულესი პირობები და მე პარალელურად ამისა ეს არის სამრეწველო პოტენციალი რუსთავი ბოლნისი სხვები ცოფლის მეურნეობაც იცით და ახლა თქვენ ამბობთ კონფლიქტი და როგორ იყო როგორც ქვემო ქართლი იყო ელექტორალურად ყველაზე გავლენიანი იმიტომ რომ იქ იცით თქვენ რომ ეს მოსახლეობა როგორც კი სახელმწიფო თავის თქვა ზრუნვას დაანახებს ყოველთვის სახელმწიფოს უჭერს მხარს ანუ ხელისუფლებას უჭერს მხარს ქვემო ქართლის ძირითადი მოსახლეობა ამიტომ ჩვენ გვქონდა ეს ელექტორალური ფერკეტები და თქვა ამ რაღაც ჯგუფებს ნაკლებად შეეძლოთ ზეგავლენა მოახდინოთ მოიხსენეთ ამისთვის და ყოველ დარხმას აყენებდნენ იქ სადაც რასაც სახელმწიფო ერთმობოდა დღესაც იგივე გრძელდება საქართველოს და ამიტომ იყო რომ სააკაშვილის ჯგუფის პირდაპირი თემა იყო რომ როგორმე ეს საყდენი ელექტორალური შეერღიათ ეს ერთი ფაქტორი რაც ჩვენ დაპირისპირებაში მოდიოდა მეორე მე არამარტო თქვა უბრალოდ სააკაშვილი ოპოზიციაში იყო იმას გულისხმობდა რომ როცა ოპოზიცია გადავიდა როცა იყო სანამ იყო ოპოზიციის ყოველთვის კონკურენტად აღმიქვამდა ჩამოდიოდა ბოლნისში სააკაშვილის ეს ცნობილი კადრები რო არის ოქროს ზოდი თუ რაღაც და შენადნო მადნეულში არის ბონიში ესეთი საწარმო მადნეული არის სპილენძის კვაციტი და ოქროს შენადნო
ნაციონები გეთება და იქ რო დელეგაციები ჩამოდიოდნენ, იქ მიდიოდა ხალხი, მიუყვავდა და ფოტოებს იღებდნენ. და ფოტოებს რო იღებდნენ, ეხა ჩემი ფოტო დადეს და სააკაშვილის გააქრეს. არა სააკაშვილს უჭირავს ხელში ეს ისე ზოდები და ეს უბრალოდ პიარის ის არის, იმიტომ რომ პიარში ჩვენ მართლაც წავაკეთ რო იყვიან მაგასაც გეთქვით. ეხა რატო გამხავს პარალელი ეს თქვათ ეთნიკური მომენტი, მეორე სამრეწველო მომენტი. Ესე იგი ამ ელექტორალური გავლენიდან გამომდინარე ჩვენ მყავდა ყველაზე მეტი დეპუტატები პარლამენტში მაშინ. Ისე გამოვიდა რომ მე ვთქვა თქვენ ვის ეხა გეტყვით ეს უკვე არის 95 წლიდან პარლამენტი მე 2099 და ასე შემდეგ მოგოლებული ყველა პარლამენტში საკმაოდ ყველაზე დიდი გავლენა ჰქონდა და რაც უფრო დრო გადიოდა გავლენა იზრდებოდა იმიტომ რომ შემდგომ როცა მოხდა ჟვანიას გადადგომა პარლამენტის თავმჯდომარეობიდან თარგამაძის წასვლა ან ბურჯანაძის მოსვლა და ასე შემდეგ მოქალაქეთა კავშირის ფრაქცია ცალკე კიდევ ჩვენი ფრაქცია ჩვენი კიდევ ცალკე ფრაქცია ყავდა ყველაფერი მართვა გადმოვიდა ჩემზე ანუ პარლამენტზე ზეგავ და იმ ხელად გაიზარდა რომ პარლამენტის თავმჯდომარე ვერ წვითავდა იქ საკითხებს ეს იყო ის რეალობა ამიტომ როცა ხედავდნენ გავლენა გაქვს ასევე უკვე სახელმწიფო ჯგუფებიც გარკვეულწილად იხრებოდნენ ჩვენსკენ პირდაპირ ჩვენს მიმართ დაიწყო სერიოზული შემოტევა პიარ შემოტევა იქ პიარს აკონტროლებდა ჟვანია სააკაშვილის ჯგუფი აკონტროლებდა როგორ მედია საშუალებებს ხო შავი პიარი მაშინ დაიწყო მაშინ დაინერგა ეს ყველაფერი მაშინ შემოიტანეს ეს ტექნოლოგიები სხვადასხვა რუსებს შემოატანეს ეს ტექნოლოგიები შემოიტანეს აი გამბავის და აი ჩემს მიმართ დაიწყო დიდი ტალღა რომ მე უნდა გავხარიყავი ესე იგი რაღაც მონსტრი ყველაზე ცუდი პიროვნება ეს ეს რაღაც სახელი ფაშა გავცელეს ნიანგები სოდებს და ნიანგების როგორც ეს ფაშა ჯერ ერთი ნიშნავს სიტყვათ თავშინავს რატო იმიტომ რომ ხსნი ეს თურქული სიტყვა არის ნიშნავს გენერალს ხელმძღვანელს მართველს ეს არაფერი ცუდი ამაში არ არის მაგრამ ისე ატრიალებდნენ რომ ეს ცუდად გამოჩენილიყო ხო ვიცით აი როგორც ეს ადამიან ცუდად უთხე არის და ცუც უფრო იმას ესე იგი ფაქტობრივად გამოსწორდა მეფე ესე იგი შიდა ქვემო ქართლის მეფე ეს თქვენ ფიქრობთ ესე მე აგეცერე და საზოგადოებას ესე უნდა ესე წარმოეჩინათ რა თქმა უნდა რაც უნდა ის დაარქვანო თვითონ როგორც მეძახს და ის ხალხი თვითონ უფრო კარგად იცის და ამას უნდა და აი შავ იმაში გამოიყენებინათ იგივე აი ხა თქვენ ბძანეთ ის ოქროს ზოდები და ნიანგის წყაროები და ეს ყველაფერი რატო იყო ხა მე ხო გითხარით ის ფოტოზე ეს გითხარით ხა ეს მოგიყვებით კიდევ ერთ ისტორიას ისტორიკე ფაქტი ესე იგი სააკაშვილი როცა საიდან მიდის ეს ოქროს თემა სააკაშვილი როცა იყო იუსტიციის მინისტრი ეს არის 2000 წელი 2000 წელს მაშინ ესე იგი სააკაშვილი გამოდის და სულად გაუგებრა დაყენებს საკითხს რომ ესე იგი ეს სახელმწიფო საწარმო არის მადნეული სადაც შედის სპილენძის კონცენტრაციის და კიდევ ის კვარციტი ოქროს შენადნობის წარმოება იქ იყვნენ ავსტრალიელი ინვესტორები რომლებიც მუშაობდნენ და სააკაშვილი აყენებს თავობის ხდომაზე საკითხს რომ იქ არის ვალი იუსტიციის მინისტრი სააკაშვილი და იქ არის ესე იგი ვალები დააგროვდა ამას კომპანიამ დააგრო სახელმწიფოს დააგროვდა კომპანიის მიმართ ვალი და იმათმა რომ ესე იგი არიჩიოს სტოკჰოლმის არბიტრაჟში შევარნაძის უყენებს და მოდი გადავცეთ ეს ვალი სანაცვალესთან და უყურეთ თვითონ სქემა წარმოიდგინეთ ერთი როცა სახელმწიფო საწარმო იქ არის მრეწველობისა და ეკონომიკის სამინისტრო ხო მათ უნდა ექსაკიტი მათი შესასწავლია ჩვენ თქვათ რეგიონალური მართლობა შეიძლება ჩვენ რაღაცა გვეთქვას ხო ამ დროს გამოდის იუსტიციის სამინისტრო რომელიც კომპეტენცია ერთემა არ არის არანაირად და ინიციატივით გამოდის და აყენებს ესე საკითხს ქვეზახის მე შევარნაძე გვეუბნება პრეზიდენტი გვეუბნება რომ გაარკვი რა ხდება რატო ეს თუ ინვესტორია ინვესტორი რატო დაბრუნდა ეს ინვესტიცია უნდა განახორციელოს ხო ჩვენ სახელმწიფოს რატო აქვს იქ ახალი დირექტორი იქნა მიყვანილი დაიწყო მან შესწავლა ლობჟანიძე ხო მან დაიწყო შესწავლა ამ საკითხების ამოვარდა ძალიან საინტერესო ფაქტები რომ იქ რაღაცა ეს ავსტრალიელები ბერავდნენ ამ თავიანთ დანახარჯებს თვითონ და რაღაც არადა იქ როგორ არის მადანი საბჭოთა პერიოდში მადანი იდო ადგილი მოპოვება არ უნდა ეყარა ეს თებივით ესე ეყარა და ამას იყენებდნენ და ისინი წერდნენ რაღაც ტენიანობას ცვლიდნენ და სულ მანიპულაციები იყო ამაზე არავინ არაფერს არ ამბობდა და ახალი ხელმძღვანელობა მივიდა შესწავლა დაიწყო და შემდგომ სულხან ბოლაშვილს თხოვეთ ჩვენ რომ შემოსულიყო და სახელმწიფო აუდიტი ჩაეტარებინა ეს აუდიტი ჩატარდა და რასაც გვედავებოდნენ თქვათ სახელმწიფო ზედავებოდნენ 10 მილიონს აღმოჩნდა რომ 17 მილიონი იქეთ მართებდათ ამათ უნდა გადაეხადათ ბიუჯეტის საზარგებლო 17 მილიონი
am Australia. Saakashvili kide. Es ar moezvelebodas Saakashvili. Sa, ukuret ra momentia Saakashvili gaurigda, mat chven khol mogivida informatsia, rato ro ai u iniciativa iman ra kvia, justitsis ministra, kho ra ariko, kho kavshirshi ek tema. Da Saakashvili rogorc tsitsi ki tsnobebi informatsia iko milion nakhvari khonda agebuli amistvis da mteli ambavi atekha amis gamo, ai tsavaget, tsavaget da shevolnadze satsvoboda da isse gavaketet es davalaget qela sabuti, qela argument ația Suhan Bolașului mas tavisi gaigo da amistvis daisaja Svatashvili Suhani Saakashvili amistvis dasaja da sipilamde miiqana da amovide amovide es qolapi da Stokholmis arbitraji tsaages imat Stokholmis arbitrajma uari utkhra uari utkhra am tken tlianat tsaage tan is bajirasa gadaxteli $70,000 is takcheba da kargat iqavi tu ara tsaage to utkhra tu bilet ki batono gamartva da chven gavimarjvet dar mă uit სახელმწიფო შეუნარჩუნეთ ჩვენ ეს საწარმო და ზუსტად 2004 წელს როგორც კი პრეზიდენტი გახდა Saakashvili ორკვირაში რუსულ კომპანიას გადასცა. Აი ეს ნიშანდობლივია. Ანუ მე მაბრალებდნენ აი ეს PR-ის გამო. PR-ის როგორი PR-ი, იცით რუსთავ თბილისის მარშრუტკებში რო ჩვამდნენ ხალხს და იცით რა დავინახე, ვიღა ხვიდის ეს ხმა მაღლაა. Აი ზოდები გადმოალაგა მამალაძემ საბარ გულიდან და ნიანგის ტყავები და რაღაც ესეთი სისუ მე ვხედავდი და ართლა ის მეორე ხალი ეუნება და ეს ისმეს და აი საფანული რადიო ხო იცით როგორია. Აი ამას აფცელებდნენ ამიტომ და სინამდვილეში ჩვენ შეუნარჩუნეთ საწარმო სახელმწიფოს და Saakashvilima როგორც კი პრეზიდენტი გახდა რუსებს გადასცა ეხა ზი მინდა გაუსვა. Და დღესაც ოფშორული ფირმებით მე როგორც მაგ ინფორმაცია დღესაც წილებში არიან იქ. Აი ეს არის უბრალოდ ფორმა და დაპირისპირება, როგორ მოდიოდა დაპირისპირება იყო ის რომ Saakashvili ჩემში კონკურენტს ხედავდა, გავლენას ხედავდა და მისი მთავარი ამოცანა იყო ჩემი განადგურება. Მე ხო არადროს დაუშვებდი იმას რომ ეგენი გამენადგურებინა. Ამას არ უშვებდი კი იქ აი პაექრობით დავიღე. პაექრობა გასაგებია, მაგრამ სასიკვდილო და აი ეს რა ქვია, სასიკვდილოდ გაიმეტო კაცი და ანგარიშტორებისთვის გამოიყენო ხელისუფლება, ეს დაუშვებლად მიმართა, რაც Saakashvilima გააკეთა ჩემი ოჯახის მიმართ. იმ წუთში დაიწყო 2003 წლის, როცა შემოწვივდნენ პარლამენტში, მაშინან დაიწყო ჩემი დევნა. მინდა შეგახსენოთ, მე მაშინ გავდი, მე გადავდექი სექტემბერში გუბერნატორობიდან, კენჭი ვიხარე და ბოლნისის რაიონიდან გავდი მაჟორიტარი დეპუტატი. ბოლნისის რაიონი და მისთვის მიუღებელი იყო ესა Saakashvilistvis და ყველაფერი გააკეთა, რომ გარჩევნები ჩაეშალა, მაგრამ მაინც ვერ იცვლებოდა შედეგი. Მე რო პარლამენტში შემოსვივდნენ და CSKO-ც აიღეს და უზენაეს სასამართლოს ყველაფერი, ეს შედეგები მე ერთადერთ მეგა მიუქმა Saakashvilima მაჟორიტარი დეპუტატის სტატუსი. ხო, რა ქონდა მანდატი, მე იმ დღის იმ უცხოდ დაიწყეს, ესე იგი, ჩემზე სისხლის სამართლებრივი დევნა, აბსურდული სიტუაციები, ჩემი სისხლის სამართლის საქმე, ეს არის ჩემი დეკლარაცია. როგორც ეს ახლა არის ის და ახლა თქვენ ხო უსმენეთ ჩემს და მარტო ჩემი დეკლარაცია რაც მიწერა გამომიცხადეს უკანონო თვითონ მანამდე არ მიცხოვრი არ ვარსებობდი აი ესეთი რაღაც ყველანაირ მტკიცებულების გარეშე და ამას აკეთებდნენ იმიტომ რომ ხელგანმეორობითი არჩევნები რომ დაინიშნა თებერვალში დაინიშნა 2004 წლის მე შემელო კიდევ გამემარჯვებინა რომ იქ არ მინდა მონაწილეობა და ხშირად კითხულობენ აი რატომ ხარო პოლიტიკური დევნილიო მე თქვი ამაზე მე პასუხს თქვენ არ გაგცემთ მე თქვი ვიძახი აი წაი მოისმინეთ რასაც მე ვამბობ რაც Facebook-ზე ძალიან ცუდად მოხდა როცა მოისმინეთ ატოილევანის Facebook-ზე მიდევ და თქვენ თვითონ გააკეთეთ დასკვნა და ბოლო თქვა შედეგი იმისა რომ რა ვიყავი თუ არა მე პოლიტიკური დევნილი არის ერთი ფაქტი Saakashvilis გამოსვლა თებერვალში პარლამენტის წინაშე და როცა მას ეკითხებიან რომ აბა არაფერი არ შეიცვალა და არაფერი არ ხდება და ტრიბუნიდან არის YouTube-ზე და ნახეთ ტრიბუნიდან ამბობს რომ როგორ არ შეიცვალა არაფერი ამ დარბაში მამალაძე არის აი ეს არის უკვე დასკვნა იმისა ვარ თუ არა ვიყავი თუ არა პოლიტიკა გასაგებია ადონა საინტერესოა თქვენგან აი მოსმენა გარდაუვალი იყო თუ არა ვარდების რევოლუცია და ვინ იდგა ამ ავანტიურის უკან იცით რა არის ვარდების რევოლუცია მე გით თავიდან ამით დავიწყეთ რომ ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და ყველა ჩვენზე ახდენს ზეგავლენას ა სოფლიოში არსად რევოლუცია ხალხს არ მოუხდენია ხშირად აი ფრანგებთან ჰქონდა ხოლმე კამათი მაგრამ ამაყობენ თავიანთი ესე იგი რევოლუციის პერიოდით და პარიზის კომუნის პერიოდით და ასე შემდეგ მაგრამ
argumenti, rac govismine, susti argumentebi iqo. Iqeneben vitareba sva da sva jgupebis, ese ganatsqenebas da ase shemde ro gaaqvion amatu kveqanashi tuki sistema aris upes dasustebuli, an patara kveqana nakleb gavleniani, sva gavleniani jgupebi, biznes gaertianebebi tu sakhmtsipuebi, iqeneben ro vitareba shetsvalo rogorc mats chirdeba. Ese kha revolutsia ikneba, gadatrialia ikneba, ikneba tu daikhotseba khalqi matvis ეს არ წარმოადგენს მნიშვნელოვან მართვის სტატისტიკა. ეს არის ჩვენთვის უბედურება, თორემ შემკვეთებისთვის რაც სიტუაციის შეცვლა ვისაც ჭირდება, ეს ჩვეულებრივი მოვლენა. იმიტომ მე ამას ახლა უყურებ როგორც იცით პრაგმატული კუთხით და არა რაღაც ემოციების თვალსაზრისით რა. რა შეიძლება თვითონ გარდაუვალობის თემას მინდა გითხრათ თუ თვითონ შევარნაძემ დაუშვათ ეს ვზნობდი ამას რომ მოხდებოდა რა ისიც რა არის მე ვზნობდი რომ მოხდებოდა ბევრი რაღაც სირთულეები წარმოიშობოდა მაგრამ ისეთ ასეთ დონეზე თუ იქნებოდა ზურგშექცევა და ღალატი იმ ადამიანის მხრიდან რომელიც თვითონ შევარნაძემ დანიშნა და მოდით ესე ვთქვა პოლიტიკური გზა გაუკვალა ესეთი მე მაგის საშუება მიჭირდა ეგერთი და ასევე არ უშვებდი კიდევ ერთ რამის რომ გადადგებოდა. შევარნაძე რომ გადადგებოდა მაგას არ უშვებდა. საზოგადოებრივი მოსიერებდა აზრს რომ სააკაშვილი არ უნდა მოსულიყო სათავეში, ანუ არ იყო ეს შემზადებული და თქვენ როგორ ფიქრობთ, მოხდა რამე ესეთი გაუკვირი რამ თუ რა ხდებოდა? მოხდა ბევრი სიტუაციები დაალაგდა ისე რომ ჯერ ერთი პირველი ის იყო რომ შევარნაძე გუნდი არ გააკეთა, არ აკეთებდა გუნდით ერთმანეთში ყველა მომბდით და ცალკე კიდე ყველა ქვითებდა, ანუ ესე რომ თქვა თუ ხეშად ესა მეორე ჟვანიას დიდი შეცდომა იყო, იმიტომ რომ თუ ავიღებთ მაშინდელ პერიოდს თუკი ვინმე თქვა როგორც ლიდერად იყო ჩამოყალიბებული, მაშინ ზურაბ ჟვანია იყო ჩამოყალიბებული, მაგრამ მან დიდი შეცდომები დაუშვა თავისი რაღაცეები, ნუ შეიძლება ამბიციების გამო აი უთქვა რღვევა გამოიწვია, იგივე პარლამენტიდან გადადგომა იქნებოდა თუ ასე შემდეგ, იგივე მოქალაქეთა კავშირის დაკარგვა იქნებოდა თუ აი გადადგომა მაინც ფაშვალი რა რომ ასო კავშირზე მიდგეთ, ესე იგი და აღზევება თქვენ თქვით რამდენი იწვია სააკაშვილის აი ჟვანიამ ეს მომენტი ეს მან დაუშვა შეცდომა რომ შევარნაძე გადადგა, რომ შევარნაძის გადადგომა უკვე მე ესე ძალიან უხეშად რო ვთქვა, ეს იყო განაჩენი ჟვანიასთვის. აი უხეშად რო ვთქვა, ეს როგორც კი გადადგა იმ წუთში სააკაშვილის მომენტმა წამოიწია წინ, იმიტომ რომ სააკაშვილს ჰქონდა ორმხრივად ესე იგი გაკეთებული და დაალაგებული, მე ვფიქრობ ბიზამისი ამაში ეხმარებოდა, ეს იყო რუსებიც, ამერიკელებიც და შავი სამყარო. აი ეს გაერთიანება შემოგრიბეს, ეს თვითონ არაკეთებდა მასთან დააკავშირებული მის ხელმძღვანელობით ეს ყველაფერი კეთდებოდა და ისეთ რა არის აქ შევარნაძეს რო გამოიჩინა უფრო მეტი მოქნილობა მაშინ ეს არ მოხდებოდა, ეს არ მოხდებოდა. აი უნდა წასულიყო დათხოვნებზე. ძნელი იყო იმ დათხოვნებზე წასვლა, კანონის საწინააღმდეგო დათხოვნებზე არის წასვლა, მაშინაც ეს დასავლეთი ითხოვდა და დათმე არა და შედეგები დამტკიცებულია. თქვენ ძალით როგორი არჩევნები იყო, მაგ 2003 წელს არჩევნები ჩატარდა საქართველოს, ეგეთი არჩევნები არ ჩატარებულა არასდროს. ვერავინ ვერ გაიმარჯვა, უმრავლესობა ვერავინ ვერ აიღო, მოქალაქეთა კავშირმაც ვერ აიღო უმრავლესობა. და განსხვავება ოპოზიციასა და თქვათ იგივე მოქალაქეთა რამდენიმე პროცენტი იყო. ანუ ეს რას იძლეოდა? ეს იძლეოდა სულიად ახალ სიტუაციას კოალიციურ მთავრობას, აი მაშინ უნდა მომხდარიყო შეთამაშება სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფებისა, რომელიც სტაბილურობას მოუტანდა. ეს არ შედიოდა ეთყობა ინტერესში. მაგ ინტერესში შედიოდა ხელისუფლების ხელში ჩაგდება, იცით რა. ეს ჩვენს ინტერესში შედიოდა, რომ რაღაც პოლიტიკური და სახელმწიფო განვითარება მივიღო, მაგრამ შემკვეთების ინტერესში შედის, რომ თვითონ ჩაიგდონ ხელში. ეს ხო ეს ცხადია. ეს უარყოფითად და დადებითად კი არ ვაფასებ ამას. ეს არ ჩვეულებრივი მოვლენა და ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ და ამ ისტორიის შეფასების უნარი უნდა გაგვაჩნდეს. ამიტომ აი აქ სწორედ აი ამიტომ მოხდა რა სააკაშვილის მოსვლა და შევარნაძის გადადგომა არ გადადგომა ეს ჩვეულებრივი შემთხვევითობა იყო. რაღაცას ჩვენ ხშირად ვახსენებთ ისე ხატავენ რომ ეს იყო დაგეგმილი და არაფერ დაგეგმილი არ იყო, ხა თავის თავს ხوار დაუგეგმავდა რომ გადამდგარიყო და იქიდან წამოსულიყო, მასეთი გეგმა მას არ ქონდა. იქ იყო ლაპარაკი მის შემცვლელზე და ერთი წელი იყო დარჩენილი ახალ საპრეზიდენტო არჩევნებამდე. ხალდა მას შემცვლელი წარმოგენილი. იყო რაღაცა ლაპარაკები, სხვადასხვა ვარიანტები, მაგრამ ესე გამოკვეთილი რომ ყოფილიყო იმ მომენტისთვის არა. არა მაინტერესებს. ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ვახსენებთ შევარნაძე და თქვენ იყავით შევარნაძის
tan mușoară de dezeti cine omi găvi. Ai mai interesat să tăcui un rogul și a pasat ceva de acest fenomen. Da, rarul e, așa ră, da debiti, da răuar obiectivul și a sulemat să capte istoria și. Politicul procesul de cauzele de sâșoale baharaps. Așa e subtitlul este chinul. Visează politicul procesul de cauzele de sâșoale baharaps. Iisus că chinul nici iar are. Așa e supro cele bătut cu sâhel de pun moațe. Romel sâț ce udile are arată să cauzele na moațcinos mintinare procese. Ca să crede. Așa e tot așa. Momente biaris. Harace e ceva. Tculat spit chet. Shevardnadzis. Mi se dade bide vorbiti. Mi se ia sa istorie. Shevardnadzis dade bide momente iaris ce modit uacopiti. Tehra. Uacopiti iaris ra. Pro Shevardnadzis aru alta gundis shekhana. Da es amart lepta sabjuta periuci. Mitoru iu cos. Cam cale bloguli sistema iu ta iu punda. Shigini tot sa chemzuanel car. Cusian cu not modit cu elam esman estan iu mus. Când tu anelik te bazi emotă, u program care buni. E smartwis momente bi machiavel să-ți ia gata. Cum să ce am istorie bazi sistem azi uari tu. Are, ci mi-e vizahi ro martwis stili, cu ce am o cale bi buni. E smartwis stili și emotă. Ce e narcio, da, man, e smartwis stili mas conta. Ma gram, ama și o să acum au beuri democrate uli momente bi cea de buni. Se te democrate martweli, rugori, ce vor nazi, cu zalianț neliaru, ipovo. Da, când e vorba de ai sut situat mizgan mergând, ai dehoris, zogerti han, dacă pil situat, dar se numește getirame, magazul era un verit, cu istorie getirame, cu as, misim hridan. Misi susti certeli, ia se vei rai cu ești, ai sus sarvit, cu el, bat, rați verșețulo. Magan verșețulo, sa cartulul spus, aeri de bina, is, ucue ca hrive buli, da pi respire bebi, romele ți cu abhazeci. Man verșețulo, რომ გაერთიანებინა ქართული საზოგადოება და აერიდებინა სამოქალაქო ომი. Მან ვერ შეძლო ის, რომ იგივე ზვიად გამსახურდიას ნაწილი ხო უღალატა ზვიადმა და იქ შევიდნენ პარლამენტში მაშინ 92 წელს. Მეორე ნაწილთან გამოეძებნა საერთო და იგივე გამსახურდიასთანაც გამოეძებნა გარკვეული საერთო. Ეს არ არის ლაპარაკი რომ ხელისუფლებაში მოეყვანა, მაგრამ აი რაღაცა დალაგების მცდელობები ჰქონდა. Მე ვერ ვიტყვი ხა გამოუვიდა არ გამოუვიდა ჩვენ შედეგი ვჯერობთ რომ ამან აი ამას ეს რო ვერ აერიდა ქვეყანას სამოქალაქო ომი და აფხაზეთში დაპირისპირება ეს ამან ძალიან ცუდი შედეგი მოგვიწვია. Საშორი შევარდა ზაბრალებენ ხელისუფლების და პუტჩის მისკის სერზე ყოველ შემთხვევაში ასე პირო საზოგადოების გარკვეული ნაწილი. Besoanerat, picrops informația, scoare, spuci, knebada, tu ragața, ești ceni, roitruian, kaunat leblobis, ceamu, aliblobis, praliaris, mașestrulia, da, halgaz, da, vihalita, scoanerat, ureb, da, ehlan, delicat, musahidian, absolut, scoanerat, ureb, vezalian, mipuestro, mașin, carpul, literebi. Sănătatea celor care dau de ce am văzut are cot, am avut stile de are cot, mat carcouri, tocat campeta oba, rău prom, astfel poziția ta e ca obișnuită, dar este are un obisnuit când cuca nartă e cuvânt. Acasă după icienda, ce nu este clanul obisnuit, ragat să este în momente bis, când mă naște bir, am ați mere sunt cele gând de mii cuvânt. Ai esares. Ic, ha rusetii raz dacă ei mănâncă da, iar ați vădmi sim, dar ce vădă de magazara controlată. Rău cu era controlată, abhaze ce visa ai iar așteptă rus. Ce întrebați da iar azi, atas gădam țielski de uzamit de instructorii să stă a finanțeb da iar azi. Se rom, s-a cartolul și minimul acte, da, vinga istorul, da, magazul se vizea lui Nadula, da, e mai de da, aki, magate centri, mașini, telis, roche s-a mutat luse. Ai tu mine, da, s-a mutat luse, că nu spune, da, am povaj, da, ca și si. Ipe temperatura Americii scoale. Ehe, scoara mea, scoara mea, dat mina, git, hrate, ha, gerie, stava, sunt lucruri, ce e, ha, și ori n-a zis, fals adresit, ho, anu, me, ori zi, ritat, moment, sunt vodi, rați, vera, ari, da, samo, ca la comita, ha, deci, da, tunca, ac, ideu, zalian, zneli, tu, aru, ma, stelu, bakunda, verșetulo, da, randenat, mu, aften, da, zi, o selian, zi, da, kito, an, zi, gaul, n-a zis, ideu, când tu ton gasat, sahem tipu arașat. E s-a respectat uar copiti momente. Da, de biti momente, de piron ulat, inda githrat, ho githare, pro, sahma, eseti zrdili, da, da, hoțile politicos, mi aș eu hodrivar, da, gideu, inda tukaru, misi, tam sahureba, arisrom, sahartelom, ciamohalib, da, rugur, sahem tipu, mașin dai, hoela sahem tipu instituția, mașin ciamohalib, da. Sahem tipu, izahis, da, razga, erti instituția, da, sahem tipu, rumeni, sahem tipu, autorobit, gaget. Arar se bus.
შევარნაძის პერიოდში ჩამოყალიბდა ყველა ინსტიტუცია, მაშინ დაინერგა და კონფიგურაცია მიიღო საქართველოს სახელმწიფოებრიობამ, მაშინ შეიძინა საქართველოს გარკვეული ფუნქცია და უფუნქციო სახელმწიფო, ეს ძალიან აი გამოუსედაგი არის სახელმწიფო შეიძლება ჩაითვალოს. Მაშინ შეიძინა საქართველოს გეოპოლიტიკური ფუნქცია, ტრანზიტული ფუნქცია და გახსოვთ ეს მილსადენები, გასადენები, ნავთობსადენები და აი ეს არის ჩვენი კონზირი, რომლითაც დღესაც უნდა ჩვენ და პუჩის ნიადაგზე ხელისუფლება დაამხეს და შევარნაძე ესე გაიხსნა გზა. ჩვენ ჩემი ნათქვამი რამდენად დააფიქსირე და მოგწონ თუ არა, მე ვიძახი გამომდინარე ფაქტებიდან. Კიდევ ერთხელ ვამბობ, რუსეთი შევარნაძე იქნებოდა თუ სხვა ვინმე, მნიშვნელობა რა აქვს იმას, მაინც გააკეთებდნენ და დააფინანსებდნენ, იმიტომ რომ მათთვის გამსახურდია იყო მიუღებელი. Ეს არის ფაქტი. მიზეზი რატო გამომიღებელი? მიუღებელი, იმიტომ რომ გამსახურდიან ვერ შეძლო მათთან ურთიერთობის დალაგება. გამსახურდიან სხვათაშორის მიუხედავად იმისა, რომ ყველა ისეთი აკულახტკინებული ვიყავით ეროვნულ მოძრაობაში და ეხა მე როგორც მაშინდელი ახალგაზრდის განცდა ერთია და ეს ხალხი ჩემზე ბევრად უფროსი იყო და მათ უნდა ცოდნოთ, ეხლა მე ხა ჭკვიანულად ვიტყვიან, ჭკვიანულად ლაპარაკობ ხო, მაგრამ მაშინ ახალგაზრდა ვიყავით, ვერ ვფიქრებდი ესე და ხო იყო ეს ხალხი, ვინც ეროვნულ მოძრაობის ლიდერები იყო, მათ ხო უნდა ცოდნოთ რა რისკებზე მიდიხარ, ვის უპირისპირდები, რო უნდა მოიგო, დაალაგო. გამოვიდა რომ საქართველოს ყველაფერში პირველები ვიყავთ, 9 აპრილსაც ჩვენ დავისაჯეთ, ბლოკადითაც ჩვენ დავისაჯეთ, ჩვენ გამოგვხვდეს პირველი, ყველაფერი გამოგვითიშეს, აი ეს გადაატრიალეს და გაზი, დენი, გათხობა, ყველაფერი გაითიშა, ხო გახსოვთ? ამით გჯიდნენ ჩვენ რუსები და გამსახურდია იყო აი ისა რა ქვია, თეთრი ყვავი იყო შავი გარემოცვაში რა. იმიტომ რომ ეს პირველი იყო საქართველო, რომელმაც დამოუკიდებლობა აღადგინა, საბჭო, აი წარმოიდგინეთ როგორ ისე საბჭოთა კავშირია და საბჭოთა კავშირის შიგნით საქართველოს დამოუკიდებლობა აღადგინა. აი წარმოუდგენელი პრეცედენტი იყო, წარმოუდგენელი, ამას ვინაპატიებდა ეხლა? მაგრამ ის რომ გაკეთდა და ამაზე სხვათაშორის თვალი დახუჭეს ბევრ რაღაცებს, აი მაშინ უნდა გამოეჩინათ ამათ მოქნილობა, მაშინ უნდა რაღაც მოლაპარაკებებიც არა საერთოდ არანაირი დაპირისპირება არ უნდა გაეკეთებინათ და საქართველოს შეიძლება საერთოდ უსხვაგზის წასულიყო. ბევრმა გააკეთა, ჩეხებმა გააკეთეს ესა, ბალტიისპირელებმა გააკეთეს და ჩვენ ყოველთვის აი რო იყვიან პოლარიზებული ისა. გასაგები, აი ორიოდის სიტყვით მინდა კითხოთ და ვიპასუხოთ. თქვენ ესე იგი ხელისუფლებაში რაც მოვიდა ქართული ოსტნება უკვე ეს არის თითქმის 10 წელი, თქვენ კი რამდენიმე თვით ჩამოხვედით საქართველოში. რატომ ვერ მოხერდა ახამდე თქვენი ჩამოსვლა ქვეყანაში? საინტერესო კითხვა არის და ხშირად მე ჩემ თავსაც უშვენდი და უკვე ვეძიებდი პასუხს ამასთან დაკავშირებით. პირდაპირ გეტყვით, ამის მიზეზი რა იყო? ისე პოლიტიკური კონიუნქტურა. მე აი საინტერესო არის ის, რომ ეხო ვამბობ ჩვენ პოლიტიკურ სისტემაზე და მე ვიყავი პიროვნება, რომელსაც არ მომეცა საშუალება მესარგებლა საქართველოს კანონმდებლობით. არ მქონდა ამის საშუალება. და ასე როგორ არ ქონდა. აი როგორ უნდა ისარ კანონმდებლობის სარგებლობა რა არის? შენ თუ თვლი თავს რომ არასდროს მოგექცენ, ვის უნდა მიმართო? უნდა მიმართო გამოძიებას, უნდა მიმართო სასამართლოს. მიმართე ერთსაც, მეორესაც, ითვლებოდნენ ხელმძღვანელები ერთი, მეორე, მესამე, არსაიდან პასუხი. საერთოდ პასუხი არ მიმიღია. ის კი არა რომ შენ არახარ მართალი და თქვენ საკითხს არ განვიხილავთ. ეხო შეიძლება პასუხი გასცე არგუმენტაცია ჩამოაყალიბო, იცი რა, არ გეხება, ვერ განვიხილავ შენზე. განხილვაც არ ყოფილა. ანუ მე ჩემი საკითხი სამართლებრივ ჭირილში, ჩემი საკითხი არსად არ განხილვა. და იმიტომ მოვიდა აქამდე. მიზეზი რა არის? ეხა ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი საკითხია, რა არის მიზეზი? მიზეზი რამდენიმე არის. ერთი რომ პოლიტიკური კონიუნქტურის გამო, ანუ პოლიტიკური კონიუნქტურა დგას ზემოთ, ვიდრე კანონით სარგებლობა, კანონის უზენაესობა. რაში გამოიხატება ეს? აი მაგალითად ავიღოთ ეგეთი მაგალითი. აი პროკურატურამ აიღო ჩემი საკითხი და დაიწყო მისი ახალი გარემოებები თავიდან გამოძიება, ხო? მე გითხარეთ რომ ჩემი საქმე იყო დეკლარაცია. არ არის მტკიცებულება. რა მოხდებოდა ამას? ერთი რომ მოხდებოდა შემდეგი გარემოება. აწყდებოდა სააკაშვილის ეს ჯგუფები, გამოვიდნენ თქო პოლიტიკური მამა, პროკურატურამ ფული აიღო მამაკაცისგან და მისი ესე იგი გამართლება უნდა. ეხლა სადა კანონი არის? აკა კანონი არ არის, ეს არის პიარი, ეს არის თქვათ იგივე პოლიტიკური ინტერესები. ანუ კანონი ქვეშ დგას, ზემოთ დგას პოლიტიკური ინტერესები. რომელ პროკურორს მოუნდებოდა ამნაერ თქვათ გაწამაციაში ჩართვა? ეს ერთი.
ერთი ფაქტორი. მეორე ფაქტორი იგივე სამართალდამცავებში მომუშავე პირები. ის პირები, რომლებმაც ჩემს მიმართ სააკაშვილის დავალებით რეპრესიები განახორციელეს, ჩემი ოჯახის წევრები შეეწირნენ, ნაწილი დღესაც იქ მუშაობს. ესე იგი, ამ საქმის გამოძიება თუ საფუძვლიან დაიწყებოდა იმ ადამიანების პასუხისგებლობას დადგებოდა. Aia mașia sa cum e. Ce rost au la paragon politicul sistemist, cu at ai cu e muzuele baze, da, gadam ți pe baze, da, mol po baze, nu de se dau arcot. Cu la periesia, cu ahiar ți pe badal pe ba. Cu la periesia. Politica s-a zugat de baza, da, mi-a înțesia. Hasiat, cu atât jurist. Cum? Cu atât spas pe web, zgane cu tineba. E sistema ucue, imdenat are, rad, cu atât jurist, sa ca și urma, Daniel Gapir, veliși, ce s-a spus, nu, ce s-a zugat de baza, dar nu sunt hoși, ah, ne, vezi ce m-au zugat de baza. Hai să zicem, pas cu tine, atunci vrem o hehta. Ca să zicem, ide vrt magalit, mă gândesc, cum ide amisa. S-a dat, cu atât, politicul interese, bide, s-a dat canon. Nu s-a amnistis canon, zic, hilabne. Ესე იგი და მე შემეხო ეს ამინისტისგან, ჩემს გარდა კიდე 300 ადამიანს შეეხო. Გამოდიოდნენ ეს სააკაშვილის ჯგუფები და ამბობდნენ, რომ თქვენ კანონს იმითო ღებულობთ, რომ მამალაძეს უნდა შეეხოს. Სოფლიოში ესეთი პრეცედენტი არსაც არ ყოფილა, როცა ამინისტის კანონს იხილავენ და გვარებს ასახელებენ იმას შეეხოს თუ იმას არ შეეხოს. აი აქ არის სწორედ პოლიტიკური მომენტი დასაჯერი. აი ეს იყო სწორედ პოლიტიკური ანგარიშტორება, რომელიც სააკაშვილის წასვლიდან შემდგომ გრძელდებოდა კიდევაც. მაგრამ შემეხო ეს კანონი და ეს აქაა. გასაგებია. მადლობა უფალს. Ჩვენ რადგან სააკაშვილი ახსენეთ ძალიან ბევრჯერ, მე მაინტერესებს თქვენი როგორც პოლიტიკოსის შეფასება. Რა პერსპექტივა აქვს მას როგორც პოლიტიკოსს სააკაშვილს? Არ ვიცი, რა პერსპექტივა, მე ექს პერსპექტივა მაგისი ადრეს თქვი, ჯერ კიდევ 2000 წელს და 2003-ში ეს დავაფიქსირე. Apartamentul scomandă cu mitalobisa, dar mere dascunebi romelic, sigur, adamiani romelic, psihopatia, da, psihiura, talagii, iar are și sașele, bai, o schemzvane. Acum mașina vine mu ismen, da, pentru că s-a zugat pe ba, ismen, ima s-a zugat ceas de hebe, ne-s politicul tehnologiei, bia PR tehnologiei, trebuie să-ți am mai scaule, ne-s cu eșare, ce ne-s a zugat de ubis, didi nații. S-a cașul, smegamul, hilau, sunt scoa contexti. Ese are ერთი ნაწილი, ჰუმანიტარული ნაწილი და მეორე მისი პასუხისგებლობის ნაწილი. Სააკაშვილი როგორც ჰუმანიტარულ ნაწილში, თქვა, შევხედავთ ისე, რომ ეს არის პიროვნება, არა აქ მნიშვნელობა, თქვა, პრეზიდენტი იყო თუ რაღაცა იყო და ასე შემდეგ, ზოგი იძახის ეს გააკეთა, ეს გააკეთა, ესე გააკეთა. Როგორი მომენტია ისეთ, თუ კი მას ჭირდება სამედიცინო დახმარება, სახელმწიფო მას უნდა მისცეს სამედიცინო დახმარება. Tu sa cum ar fi arăt, ide unda mi se speră vor să ureb, eseti, urat greba, cuat, taca vor bul, pirul neba, strot, cuat, sa sa ca și lismi marța, sa cum ți mi eseti precedent, iar sa termina hus. Ai special, sa lobdi, ce vrei, sa cum ne-am și hus, sa cum ne-am și termina hus. N-am vrut să termin. Hopili prezidente. Ara, hopili prezidente, bi, Eger Milošević, ca tu, taca vor bul, magram, ca si bulit gata aici, ala. Da, este tip urat greba, ma s-ar avea să-și să arconie președintele Bonelis dacă avea bun copilat. Este erti moment. Ia nu s-a hemțipo, a câte tip promet, juderesc ca anumitare ca toalistime. Mi-a urmă moment ce cotă ghiu humanitarul lui Tangan din Ares. Ca cu ulit ciupe biromele, da s-a uitat în Ithoenu, ca ca și lui Anga Anta, cu supletan Gaușuit, ma și ce erau cunate, se canoni ca dau hazot, Europa, cu eune, pe canoni, s-a hemțipo, da, e costă canoni, zuzenesau, magra. Am dus sa ca și uze cu eune bia, roara, canoni, ar ci de pădu, gamaușuit. Rau cu tma și ce n-am pus. Așa cum uitam, ai mese va gândi de sac de hel suple pasat sub hare, ro ese mi udmen. Europa, ce-am o țeros? Rastul istru, rași și ești doma da ușua sa hemțipom, ragața arastorat gaaketa, ce-am o ahalibus, mi utitoz romeli canoni dar huia, dar mașini esic neva sacmiani, samarțele brevi ganjdja. Este ikneva, dar are și survile bismihelit. Mitor Saakashvili, factorii, mat vergamo ihenes, istus ce mu uite Saakashvili, are o lobă mult, vergamo ihenes, dar rogor ce mu uite, ne zehle stilul pe lugan gaiwa. Este da, oricum, magram, ce e canonis apud verze, unda vimokmedu.
Da, am cutit, cu atât șurii s-au struli, isari s-au arătat, s-au halat cu damțuieli, da, vidat se vidar, bian, se ghi, șlapatim rebiara, vi s-a dat interese. Da, e fădat, e sarca șurii, e curat de pa, omelis, ai amas, e heners, manipulerii, pisat. Da, mi-e hars da ucerte, tu ești ceaj de pa, canonier, ceaciuepsi, sarca șurii, sam cornul, cadaponas, tu ki canonier, ceaciuepsi, de pa, mi-e amas, hars da ucerte. Amas, am văzut, sunt humanitarul, tu ați zis, da, ce e ceva, mi-e urenat, ce ați zis, zanet, mi se pasul cu zgheblul. Mă uitcodi este, e rogor gabai mure bahteva, ca să mă schra milioane și ceama, schra milioane. Da, mă zdar cu spijak, e uitom, schra milioane spijak e rida, ce ești, carga tu la gaigo, s-a zugat raziari la paraki. Piuget și, s-a hântuit, piuget și aris specialul, gampo filepa, prezidentul și hargebi. Și ce zice, mă zice, țarul m-a gândit obiti hargebi, miuli nebe bi da se șemde. E zgasa gebia, e zghia, mă gram, mă, schra milioane, ani, țalke, tamaluri, piuget și șecna. Sahelcipul este un tanhev, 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 este Da, mă interesează ratul, amas care îi supleba acianulips. Zâmni șovani temari, zâmbeni mesuitoi. Ești arespirul de cașot albat. Iși regim, zâla dobrevi, romelis manca amu a galbăcom. Sătza uida istanchebi, romelis musacleobis ne amuips. Cagarcene, te-a ce mojarze maga, ce mda, ce mi si, sana binar ga aghidines, ce mi si de tuila ca da da ca vei bunda, iși ce ezi ramandos. Sana marga aghidines, sagatza siatani ne stancha, arta ce nebne. Sagața, pira dangari și da pondebze. Ramdeni ase ulobit milioane aes sa procesul gari gebe bitu ragat sebi da mogle bulti sa ca uite asta. Hebi da ratu arami nari zieps. E zara jutul liga sarkovi. Zalian mart, is halchi mincez gada i kada i cian. Da im halchi zguare ceileba vipot, is organizație mincez tanhebi mi iho. Ratu apati este zai zanut, este tim nișo, udi desi, șemosavali, romel ceva, sahetul, pe care u can dai brunus. Romelis mi-tuise, da milioane de gahten, sagașuri, helisuple, viscevrebi, zoret aieseti, camuzalui tata, adamiane, viscaubedurubi. Ești ar uzarmazari tata, ești ar miliarde de diarbi. Ești camuzalui tata. Merge de nicio ani tema. Rats mohta, uriatas, vacel, sa ehla, cușini, poeste, aseti ubedureba, ide izahe, ruset, vinca, un colab de buda. Deci, vinga un colab de buda, ima slăpia, Chingis Hans, da, vinga un colab de buda, Turcel Ciukepsta, Dilgors, vinim ui gebda, da, esei, hosul, vinga, tu dau somn, vinga un colab de buda, vera vinga un colab de buda, un colab de buda, i-a dat mie, vinci la starici, raunda, mohtez, da, gegmaus. Mașin trebuie să achitri. Ჩვენი აგრესორი რუსეთი რო იყო სააკაშვილმა პირველად გაიგო ან თავდაცვის სამინისტრო ან უშურების საბჭომ და არ ქონდათ მათ შემუშავებული გეგმა რომ რუსეთიდან ყველა შემთხვევაში რაღაც მომენტში შეიძლება აგრესია განხორციელებულიყო ხო ეს ხო იცოდნენ მთელი სამხედრო კონცეფცია და დოქტრინა ხო იმაზე იყო დამოკიდე ჩამოყალიბებული რომ აგრესია იქნება რუსეთიდან და გამოვიდა ის ეხლა მსჯელობენ ვინ დაიწყო ომი სულ არ მაინტერესებს ვინ დაიწყო ომი შედეგით უნდა ვიხედოთ, რატო დავმარცხდით ჩვენ. Რატო არ გო როკის გვირაბი აფეთქებული. ჩვენმა ჯარისკაცებმა რატო მიატოვეს ჯარისკაცები და ოფიცრები გამოიქცნენ, რატო შეწირეს ეს ხალხი ტყუილა, რატო მარიყო პირველი ხაზი დაცვის, მეორე ხაზი და თბილისი გახსნეს ძლიანად. Rato i-a fost scola pe rigagetele. Da, rușeva da, mașini de ruseti da, dreonde. Mașini ruse, zveli tehnica, ca da, rochi zguirapsi, ca e ce, da, imi to vești ce mă uidem, roaricuși. Te scrași ce mă uidem. Esco, pak te biaris. Da, sa catul, mașini modernize buli ca da, da, natustam, ta ahlui buli tehnica, ca da, ragava, raga mă uidem, ședega. Ce în dal marstit? Sa acașul, izgamza de buli conda, izrapia, tribunarul, schimbat și daedga, ce în dal marstit, gadaste, se seghi, teli teritorie, ruset smieța, sada de ruset. Nu, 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 nu,
Mocua istorie, aghiaresta, sa acașulma, strategiul obiectului, se zgadasta, sa vizio regimul mohsna, da, trebuie să scalhechi de gamodus, vila sa criticus. Ai es gamodus, e bun, da, ignes, ra chaidina sa, ra halati chaidina, ra tom mohta, eseti, da, hluba, rusetam, da, eseti, ședegis mireba, es risi sanatului, risi ședegat mocheta, amaze, da, zie baru armidis, mea, ca se ciumi, ce baru, vila sa arat, sam zie, vistați. Ca să zic, domnule, ce nu vreți să vă oblit, sofluia și din procese, să zbavlem epsat, ai colaze slave de actual uriare, ruset ucraini sunt. Ai tu când rogurhedat site midis, am și întrebat și procese vin, ramdinat garda uvali, o spețoperație romelis ruset, a se da coalificira. Dar site tot 6 din patura, gada vide sua teritoria, sau vorbim acum de vopi, ruset spui de arat cont. Ეს უკრაინის ომი, ეს არ არის რაღაც ლოკალური ფაქტი, მინდა გითხრა სოფლიოში მთლიანად უკვე რაღაც ზოგი იძახი მესამე მსოფლიო დაწყებული ეს მესამე მსოფლიო აუცილებელი კი არ არის ისეთი ფორმით იყოს როგორც მაშინ მეორე მსოფლიო ომი იყო. ესეთი დღეს გიბრიდული ომების ეპოქა არის. Ucraina este arătă că ulei prin boi de nat gamul pene buni, dar s-au lăsat dar ruse ciuris cu at sau mari procese chestiuni. Ucraina are rol în tamașa da Zelenski, dar spui mama gătui ton tauis ma halk ma gau câtu și paseba, cerki de arări misuri cam de romat, pasude globi să câtri datges, dar mi-ar gamul mi-ți xamat să le-am zime zime pasu函de globa datges. La ce e bat cu atât sau mari procese, nu, care nu se stau și interesia, cum da, scris care și dată o Ucraina, da, Odessa, Harkov, Schazi, Ruga, Ketos, mașini, uzmul ucrainii spedi, în Gurizarian, male gadat screba, ceasa prebulebiare, în polonele bis, în grele bis, guminele bis, da, rașe de ghidrat, dar ceva în Ucraina, ca să mă arătăm, tu vezi, ara, ce e un mic, pe sunt, dar ce e un mic, dar nu s-a fost ara, ce e un mic, o să vii un mic, ca să-și luăm hare, ar da gugira. Aș putea mi-i vedet. Tot ce a vorbit de ce. Dar ca Ucraina asta, dacă au și lebit, cu și la tambul pentru, cu ucrainii zic că candidat de status este mițen, dar dacă ți-a amas, cu capșul de baru, ucrainii le mașe, le se hrașe, că le va mai țam și oblustul sibrizuianda, America ta cu la ihmare barom, la asta țin am de gura ca auțiun ruseț. Ca să adam de miu, aes, zalian zneli gasatul, mare este iar uciun și el doar zalian hrma crizișii. E ca igiu tu gauitu alistine, ruseti gaim za da imistui srom, e celul adian, s-a dat un proces ihos, mas arana e problema ara, resurse vis, is gatule de rasat șerte. Nu știu dacă te-ai gândit la Rusia, că criza se vede la Hčoptama, da, u Ruseti Čakreba, pirikid, rusul i-a rupt Hardeba, da, matukoje, s-a Ezari congresul pacti, da, am tot ca ruseti razgaa ketev, kidev shevkhedo. Chven tavariero zalyan aiseti nabijebi gadavdgat, romel chven pozitsiebs gaampares. Da dges tro chven aravart am romshi chartulis khelsuflebis damsakhureba tunda chaitvalos, igve premier ministris damsakhureba tunda chaitvalos da ramis gat provokatsiebs arunda avqrit. Des ikneba igve chveni prezidentis ragats gamonatkhomebi tu dasavletis khvidan gamonatkhomebi. Ekha globalora tu shevkhedat amas emateba igve Taiwanshi დაძაბულობა, იგივე ახლოსავლეთში, კოსოვო და ასე შემდეგ კიდევ სხვა ადგილები წარმოჩინდება. Ეს შემოდგომა და ჩინეთმა რატო გადაყლაპა ეს ყველა? შემოდგომა და ზამთარი იქნება ძალიან ძიმე. Როგორც სასურსათო კუთხით, ასევე ენერგეტიკის კუთხით და ჩვენ თავზე უნდა ვიფიქროთ და არა ვიღაცების შეკვეთაზე. Ყველაზე დიდი საზღვარი ჩვენ რუსეთთან გვაქვს, ყველაზე დიდი საზღვარი. Და რაც არ უნდა იყოს ეს აგრესორი, ოკუპანტი და ასე შემდეგ, მათთან ჩვენ კონტაქტი უნდა გქონდეს და ურთიერთობები უნდა გქონდეს აუცილებლად. Ჩვენ ამაზე უნდა ვიმსჯელოთ. Თორე ჩვენ ახლა გადავწყვეტ ყველაფერს ჩვენ არა ვართ იმ დონის მასშტაბის ქვეყანა, რომ ასეთი რაღაც საზრუნავები ჰქონდა. Ჩვენი საზრუნავი ჩვენი მოქალაქეები შენარჩუნება და სახელმწიფო ინტერესები შენარჩუნება. Ამის გამოყენება ჭირდება. Მე ერთ მაგალითს გეტყვით, ყოველთვის როცა გეოპოლიტიკური მოთამაშეების გადახარისხება და გადალაგება ხდებოდა, საქართველო მაშინ ძლიერდებოდა. Ეხლა არის ეს მომენტი. Და ამ მომენტიდან გამომდინარე, ამ როგორ გამოვიყენებთ ამას? Ამას უნდა გამოყენება დღეს, როცა საუბარია ორნიშნა მატებაზე, ეს იმით ორნიშნა მატება, რომ ამხელა სატრანზიტო ფუნქცია დათვირთულია.
კინიგზა გადაიტვირთა, გზები გადაიტვირთა, სახელმწიფო შემოსავალი შემოდის, ჩამოდიან ტურისტები და ეს დღეს რო გამოდიან და ამის გაფუჭება როულ, ესენი არიან ფაქტობრივად სახელმწიფოს მოწინააღმდეგეები, ეს კარგად უნდა გავითვალისწინოთ. ისევე ეს ტრენდი შეგვიძლია. აი, რუსული სერია, მაინც რას ემსახურება გენიაზე. ანტირუსული ისტერია, ეხლა მე გეტყვით, ამაზე ქონდა ეს ნათქვამი კიდევაც. ეს ანტირუსული ისტერია, რომელსაც აფინანსებს დასავლეთი, გონიათ რომ თვითონ ანტირუსულად აფინანსებენ და გამოდიან მათ საწინააღმდეგოდ გამოდის ეს ყველაფერი. იმიტომ რომ იმდენად არასწორადაა გათვლით. თქვენ აი პირდაპირ გეცნოთ ყველა სისტემას, რუსეთში იქნება, შტატებში თუ ევროკავშირში, როგორ მუშაობს ეს მოძველებული სისტემა. საქართველოს მიმართ იყენებენ იგივე მეთოდებს, რომელსაც 20 წლის წინათ იყენებდნენ განვითარებად ქვეყნების მიმართ. იქ ის ხალხი მუშაობს, რომელიც არ შეცვლილა. Ar შეცვლა და იგივე სახელმწიფო დეპარტამენტი იქნება თუ სხვა შესაბამისი სტრუქტურები ძველი მეთოდებით მოქმედებენ. Თვითონ შიგნითაც მაგათ პრობლემა და ეს პრობლემები გადმოდის მერე ჩვენზე. ვერ მიხვდნენ რომ ანტირუსული პროპაგანდას, რომელსაც შეერთებული შტატები ათეულობით თუ ასეულობით მილიონით საქართველოში აფინანსებს და გამოდიან ეს პოლიტიკოსები და სხვადასხვა არასამთავრობოები ამ შეკვეთის შესასრულებლად, უტრიალდება დასავლეთ უკან. იმიტომ რომ სახელმწიფოში როცა შიგნით პრობლემას გიქმნის და როცა გეუბნება რომ შენ ჩაკეტე საზღვარი, გეუბნება რომ ტურისტი არ შემოუჭვა, ქსენოფობიური რაღაცა დაპირისპირებების შექმნა და განდევნო ეს ხალხი, ხო? გეუბნება რომ იმათ ბინები არ მიყიდო და გააყარო აქედან და ვაჭრობა გავაჩერო, ტურიზმი გავაჭერო. ეს რა არის? ეს გვავნოთო და ჩვენ ქვეყანას და ეს ანტირუსული პროპაგანდის დაფინანსებას მოაქ და ხა კაცი ხო ხდება რომ ეს უკვე მის საწინააღმდეგოა და ამ დაფინანსებას მოაქ რომ ვითომ ანტირუსული პროპაგანდა და სინამდვილეში უკვე დასავლეთის საწინააღმდეგო გამოდის. ეს არ ეხოთ მაგის ჭკუა რომ ეს გადაახარისხოთ და სხვანაირი მიდგომები პარტნიორული ურთიერთობები ჩამოაყალიბოს საქართველოს. დიმადლობა, მე გულწრფელად ვიტყვი რომ გისმენ თქვენ და ვწუნდები იმაში რომ ეს 19 წელი რომელიც თქვენ ემიგრაციაში იყავით, ზოლიერგაზი ემიგრაციაში არ დაგიკარგავთ, გაზრდილი ხართ როგორც პოლიტიკოსი და მინდა დაგიშოთ ასეთი კითხვა. ხო არაფერ პოლიტიკურ გააქტიურებას? Ne arunce că politicul ca activ de bara, despre ghetul ce mi-a hedvat. Partii ce am ocalit? Ne ghetul ce mi-a hedvat, mi-a gandat să te rog. Mă rese pita pe politica și copna s-a luat pire, politica și copna, zogeha politica, cu la percerea politica, da, cum ara. Politica și copna nici n-am simt, astfel și nimbzul, heli suplebis tuis. Heli suplebis și musastul, da, sunt brzelul. Ne, ვიხავი ხელისუფლებაში მიბრძოლია კიდევაც და ამის განმეორებას არ ვაპირებ. მაგრამ ის რომ პოლიტიკურ პროცესებში ვიყო ჩართული, ამას ისედაც ვაკეთებ, ეს ჩემი პროფესიონალური ვალია და ამ კუთხით მუშაობ. ასე რომ ეს ისედაც გაგრძელდება. აი 2024 წელს უნდა ხედავთ რა თქმა უნდა მივედი მშვიდობიემ და ჩატარდეს მომავალი საპარლამენტო არჩევნები. თქვენ როგორ ფიქრობთ? Ну ოპოზიციას თუ შეოპასეთ ღმერთ ოპოზიციას, ცხადია ძალიან დისკრედიტებულია ფაქტიურად ხელისუფლებას საფეთონ ფაქტიურად არ ყავს. აი როგორი პოლიტიკური კონფიგურაცია შეიძლება მივიღოთ 2024 წელს არჩევნებით? Თუ დღევანდელი სიტუაციით ვიხედავთ ყველაფერს. იცით რა არის ჩვენთან ისე ჩვენ აი სხვა პრობლემები გვაქვს რა სანამ აქამდე მივართ მე ამას ვამბობ თუ ეს არ შეიცვალა იქნება იგივე რაც აქამდე იყო იქნება და დაპირისპირება იქნება გარკვეული ესეთი კინკლაობა და შედეგად სახელმწიფოს შესუსტება თუ არ შეიცვალა აქ არის კარდინალურად შესაძლებელი სხვა რამ ჩვენ უნდა ჩარჩოებში მოვაქციოთ ყველა უცხოური დაფინანსება და არ უნდა მივცეთ საშუალება ნებისმიერ ქვეყანას ეს იქნება რუსეთი დასავლეთი ამერიკა თუ ვინც არ უნდა იყოს რომ ჩვენ პოლიტიკაში და საზოგადოების ცხოვრებაზე ზეგავლენა მოახდინოს ეს კი არ უნდა აღგრძალოთ ჩარჩოებში უნდა მოვაქციოთ არის შესაბამისი კანონი ამერიკაშიც მოქმედებს ეს უცხოური აგენტის კანონი ეს უნდა შემოვიღოთ ეს კანონმდებლობა და ისეთი წესები და რეგულაციები უნდა იყოს წერილი რომ მათ არ ექნებათ საშუალება ჩვენზე აი კარდინალური ზეგავლენა მოახდინონ და იგივე რევოლუციები და სხვა ათასი რაც ხდება და რისი გაკეთებაც უნდათ ამის საშუალება რომ არ არსებობდეს და არ უნდა არსებობდეს პოლიტიკური და საზოგადოებრივი ორგანიზაციები რომლებიც პირდაპირ ზეგავლენას ახდენენ სახელმწიფოს ფუნქციონირებაზე საზღვარგარეთიდან დაფინანსებით და შეკვეთით აი ეს კანონით უნდა დარეგულირდეს თუ ეს არ დავარეგულირდება აი ხა მე გეტყვით ეს თუ არ დავარეგულირდება არა მე ხო გითხარ მე ვარ სტრატეგიული დაგეგმარების ცენტრის ხელმძღვანელობა ამეებზე მუშაობთ ჩვენ. ეს თუ არ დავარეგულირეთ ჩვენ, ცილის წარმოებაზე კანონი თუ არ მივიღეთ, წესები და მომენტა იგივე დეკომერციალიზაცია თუ არ მოხდა, პოლიტიკის დეკომერციალიზაცია. დღეს ლაპარაკობენ აბსოლუტურად სუდ ის პოლარიზაცია, დეოლიგარქიზაცია და ასე შემდეგ. ეს თვითონაც არიციან. ზურგაგონია ძე დასავლეთში ძალიან ჭკვიანები არიან და თვითონაც არიციან რა არის ეს? ჩვენ დავალებას გვაძლევენ. დავალებას გვაძლევენ. არადა ძირი საფუძველი და პრობლემა არის პოლიტიკის დეკომერციალიზაცია. ანუ
business tan mibma, business ta comerciul intereset tan mibma, politici sunt da tam tavrdes, ai amazia la paragi, da, ahali sistemul unde ce-am ocalit, mașini, este problem, vitau și tau, da, la gdeba. Tu ești tiragat, ara muhta, ara peri, igive ca gdeba, da, raca ca tolu, da, muhta, da, bulu, vis dhidan, sheikhuna, da, trez grțel deba, rumen, sahem, ce pus, canu, tare, baș, ușli, scheels, ai igive ca gdeba, mi-am, ai eseti, regulat sebi, are și musave. Ce o negadat se mata, sa zumim, ah, lupdam, digim, ah, lupdam, sa interesul sau obristuis, Telemachul este șemarsele, prima delegată se mișcă mare gata, batonul Levan Mamalaze, strategul dacă e barbi, se descamzuha în Levan Gerat. Vom lua ce pe drum. Edim al lui.